ეს მოვლენების განვითარების რა სცენარს განიხილავდა ნინო ბურჯანაძე თავის შვილთან და რა შემთხვევაში უნდა შემოსულიყო რუსული გრუ საქართველოში. როდის და როგორ დატოვეს სახელმწიფოს ლიდერებმა მათი ორგანიზებული აქცია და კორტეჟი, რომელმაც 2 ადამიანის სიცოცხლე იმსხვრია. იმ გამოიწვია მოვლენების გამწვავება პარლამენტის შენობების წინ და რა შეფასებები მოყავდა და მოვლენებს გიორგი დაბუნა დეტალურად იმის შესახებ თუ როგორ დასჭალეს სამართალდამცველებმა მიტინგეები. ეს მთავარ თემებს კურიერის გუნდი წარმოგიდგენს. შერეგებული ძალების პირადი შემადგენლობა, ტექნიკა და საჯაროდ დადებული ფიცი. 26 მაისის აღვლილი თბილისის მთავარ გამზირზე. ახალი ბრენდის პრეზენტაცია ბათუმში იუსტიციის სახლი გაიხსნა. ეთერშია კურიერი 9 საათზე. ზალუდუმაშულთან და დიანა ჯოჯუასთან ერთად. მშვიდობის სამოქალაქო ომი და სისხლის როსტევად ასეთის სცენარი განიხილება იმ ფარულ ჩანაწერში, რომელიც დღეს გავრცელდა. ნინო ბურჯანაძე და ანზორ ბიწაძე აქციების შედეგად განვითარებული მოვლენების სავარაუდო გეგმებს განიხილავდნენ. სახელმწიფოს ლიდერი და მისი შვილი იმ ძალაზეც საუბრობენ, რომელიც არეულობის შემთხვევაში ქართულ ჯარისკაცებს უნდა დაპირისპირებოდა. ეს მისია თავის თავზე რუსულ გრუს უნდა აეღო. რაც შეეხება მოსალოდნელებს ხორებს ხელისუფლებაში მოსვლისთვის, ყველა გზა მიზნის მისაღწევად გამართლებულია. 20 წლის წინ სამოქალაქო ომი თბილისში ზუსტად პარლამენტის წინ დაიწყო. ამბოხებულებმა ზიად გამსახურდია დაამხეს და თავად მოვიდნენ ხელისუფლებაში. თავარი საშუალება, რომელთაც ნინო ბურჯანაძე ხელისუფლებაში მოსვლას გეგმავდა, სწორედ სამოქალაქო ომი იყო. როგორც ჩანს, მნიშვნელობა არ ჰქონდა არც მსხვერპლის რაოდენობას. არათუ 2 ასობით ადამიანის სიცოცხლე, დასახიჩრებულები და სისხლით მორწყული ქართული მიწა ბიწაძე ბურჯანაძეების მიზნისთვის მისაღები მსხვერპლია. Maisi სამოქალაქო ომი გახდა შეიქმნა. კატეგორიულად საფუძვლად და ყველა ერმა რომელმაც რაღაცას მიაღწია, ის არის მისი მოსწრების ყველა. ამას არაკია. არაკია და არაა, მაგრამ ეს შეიძლება მე შეიძლება პროცესი დაიწყო. უკვე არა, პროცესი საერთოდ მოხდა, უცხოელი მოხდა. ნინო ბურჯანაძეს და მის გარემოცვას აშკარად რუსეთის შეიარაღებული ძალების იმედი ჰქონდათ. მოსკოვის ერთ-ერთ ყველაზე დაუნდობელ სამხედრო შენაერთს, გენერალური შტაბის მთავარი სადაზვერვო სამმართველოს, გრუს სპეცრაზმს ქართველების სისხლი უნდა დაეღვარა. ერთ-ერთი სამიზნე კოჯრის ბატალიონი იქნებოდა. კოჯრის ბატალიონი გასწრაფდა? არა, სულევია. კოჯრის ბატალიონი. სულევია ბატალიონი გადმოვიდა. გადაიხადდა ამიტომ ამიტომ პრეზიდენტმა არმიის. რა, აი საკანონი. ისე კოჯრის ბატალიონი მეცეს. პირველი იერი ავიღდა მე დავიდა რუსეთთან გადააყრა. ქართულ არმიას ბურჯანაძეების ოჯახში პატივს ასცემენ. საჯარო გამოსვლებში ქართველი ჯარისკაცების ქება და აღლუმის ღირსეულად ჩატარების მოწოდება უბრალოდ ტყუილი აღმოჩნდა. ფარულ ჩანაწერში აშკარად ისმის, რას ფიქრობენ დედაშვილი ქართველ ჯარისკაცებზე. კომენდანტი ჩარკა დაგანებული მდგომარეობა იყო. და ეს დაალაგა სამი რადასხვა ტურისტები ჩავიდა. და ის ჯარია ძლიერ. ჩვენი ჯარი ძლიერია უბრალოდ ხლე არ არის. და ჯარში ეს სიტუაცია აქვს. ჯარი ამოძა დაიწყო.
სამაგიეროდ ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარე მეტპატივს სცემს რუსულ არმიას, რომლის ერთ-ერთ დღესასწაულზე ამაყად იდგა საქართველოს ტერიტორიების მთავარი ოკუპანტის გვერდით. რუსეთთან თავის ურთიერთობებს ბურჯანაძე ოჯახურ დიალოგში ხალხის მოთხოვნით ხსნის და შვილს არწმუნებს, რომ რევოლუციის შემთხვევაში ქუჩაში მოსახლეობის 15% გამოვა. ბურჯანაძის გათვლით თუ დათვლით ეს დარჩენილი 85%-ის მიუხედავად საკმარისი რაოდენობა აქ ქვეყანაში სისხლიანი რევოლუციის მოსაწყობად. Nu, хотя бы аура дарит на митцет. Арвит нам говорит, да, ჩვენ პრეში ტრიალებს. ჩვენ ვიღაც 15 არის, თამახოსულა და 15 პირდაპირ მხარდამჭერია რა. არა, საზოგადოება ძალიან გაყოფილია. რუსეთთან დაკავშირებითაც, ორმოგაფორმიტაცია. ყველა ეუნება კავკასიის ფასისტიანობია. ორი თექნოლოგია თანახმად ორმოგაფორმიტაცია ხდება. ნუ, ეგრევე ძალიან გროია. Este митанка, президентка, არა ორგანიზაციაში вообще არა. რეალობამ კი აჩვენა, რომ ნინო ბურჯანაძეს და მის გუნდს მოსახლეობის მხოლოდ აი ეს რაოდენობა უჭერს მხარს. მხარდამჭერების რიცხვით უკმაყოფილება ბურჯანაძეს აქციების მიმდინარეობის დროსაც არ დაუმალავს. გამოდის სარეებიდან სირცხვილია ქართველების ლაროებში იყვნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ფარულ ჩანაწერში არის კიდევ ერთი საინტერესო ფრაგმენტი. ნინო ბურჯანაძე და მისი ვაჟი საუბრობენ თანხის გადარიცხვაზე, რის შემდეგაც ელოდებიან იმას, რაც ძალიან სჭირდებათ. თავად ბურჯანაძე ბიწაძეების გარდა ჯერ არავინ იცის, რას და ვისგან მოელოდნენ ოპოზიციონერები, რომლებიც მანამდე აუღელვებლად საუბრობდნენ ასობით ადამიანის დაწირვაზე და მოსალოდნელ სისხლისღვრაზე. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ფარულ ჩანაწერს დღეს თავად ნინო ბურჯანაძე გამოეხმაურეს. სახალხო კრების ლიდერი და გუშინდელი აქციის ორგანიზატორი მის შვილთან სახელმწიფო გარდაქმნის გეგმებზე საუბარს უარყოფს და აცხადებს, რომ ფრაზები ჩანაწერში კონტექსტიდან ამოვარდნილია. არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ სხორპი დასაშვებია. იქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ როგორც ქაქუცა ჩოლოყაშვილმა გადაწყვიტა, რომ ქვეყანა გადაერჩინა ბოლშევიკური ჭირისაგან. თუ 100 არის ქვეყანა გადასარჩენი ნაციონალური ჭირისაგან, შეიძლება პირველი შენ იყო და შენი ოჯახის წევრები, ვინც გაწირო თავი სამოქალაქო ომზე, ჩვენ არც ვაპირებდით წასვლას და არც წავედით და თქვენ ეს ჩვენი მოქმედებებიდან ძალიან კარგად დაინახეთ. რაც შეეხება გრუს, ეს არის ის ფრაზა, რომელსაც ხელისუფლება თავად მუდმივად იმეორებდა, რომ თუ ხელისუფლება გაისვრის ტყვიას, ასეთ შემთხვევაში ამას გამოიყენებს რუსეთი და დააზარალებს საქართველოს. რა იყო აქ გაუგებარი? და ამიტომ იყო ჩვენი მოქმედებები ესე მოზომილი. თორემ ჩვენ რომ წავსულიყავით იმაზე, რაც უნდა რომ ხელისუფლებას დაგვაბრალოს, დღეს ეს ხელისუფლება ნამდვილად არ იქნებოდა. სად არის ის მოლოტოვის კოქტეილები, რომელზეც ხელისუფლება იძახდა, რომ ბრძანებებს ვცემდით და ფულს ვარიგებდით, რომ მოლოტოვის კოქტეილები გვესროლა? რატო არ შემოვიდა გრუს სპეცნაზი, თუ ეს შეთანხმებული იყო? მეტი რა უნდა ეკნათ? ხომ არ დაგხოცავდნენ? ჩვენ არ ვაპირებთ ბრძოლის შეწყვეტას. რაც უნდა ამ ხელისუფლებამ, ის გააკეთოს. მე მზადა ვარ ბრძოლის გასაგრძელებლად. ვინც გუშინ სახლში იჯდა, ვინც დღეს აღლუმზე გავიდა, სამარცხვინოდ, მინდა ვუთხრა, თქვენ სააკაშვილს, თქვენი თავი და საქართველო თავიდან ბოლომდე ჩააბარეთ. ამის უფლება თქვენთვის არავის არ მოუცია. ეს არის ქვეყანა, რომელსაც თუ ასე გაგრძელდა, პერსპექტივა არ ექნება.
მიუხედავად იმისა, რომ ბურჯანაძე რუსთაველზე შეკრებილ აქციის მონაწილეების ბოლომდე ბრძოლას პირდებოდა, ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც საკუთარი ოჯახის წევრებთან ერთად პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორია დატოვა. სპეცრაზმის გამოჩენისთანავე ბურჯანაძე ბიწაძის მრავალრიცხოვანმა კორტეჟმა გაძლიერებული დაცვის თანხლებით და დიდი სისწრაფით დატოვა მიტინგი. სწორედ ამ ესკორტმა მსხვერპლა გუშინ 2 ადამიანი. ეს არის ის ესკორტი, რომელთაც აქციის მთავარმა ორგანიზატორებმა რუსთაველის გამზირი სამართალდამცველების გამოჩენიდან რამდენიმე წუთში დატოვეს. კადრები რუსთაველის კამერამ კინო რუსთაველის აივნიდან გადაიღო. დაცვის წევრებით გარშემორტყმულ ავტომანქანაში სავარაუდოდ თავად ნინო ბურჯანაძე იმყოფებოდა შვილთან ერთად. სახალხო კრების ლიდერს თან გააყოლეს მისივე პრესსამსახურის უფროსი. ბურჯანაძის გასაყვანად დაქოქილი ავტომანქანების ცენის გვერდით 12 საათთან ახლოს უკვე მზადყოფნაში იყო. აქციის მთავარი ორგანიზატორისა და მისი ოჯახის წევრების რუსთაველიდან ოპერატიულად გაყვანა მსხვერპლად არ დასრულებულა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ბიწაძე ბურჯანაძის დიდი სიჩქარით მიმავალი ესკორტი გზად 6 ადამიანს დაეჯახა. აქედან 2 დაიღუპა, 4 კი მძიმედ დაშავდა. გარდაცვლილთაგან 1 პოლიციელია, 1 კი მიტინგის მონაწილე. ყავს კიდევ ერთი უდანაშაულო მსხვერპლი, გუშინ გარდაიცვალა 54 წლის ნოდარ ცხადაძე, ყოფილი პოლიციელი. როგორც გარდაცვალების ადგილის ანალიზი და დაზიანების ხასიათი მოწმობს, იგი სავარაუდოდ იმავე ავადმყოფელი კორტეჟის მსხვერპლი გახდა და დაზიანება მიიღო იმავე ადგილას, სადაც პოლიციელმა, ანუ ოპერაციის ადგილიდან საკმაოდ მოშორებით თავისუფლების მოედანზე. ესკორტში მყოფი ერთ-ერთი მძღოლი უკვე დაკავებულია, გამოძიება სხვა მანქანების საჭესთან მყოფი პირების დადგენაზე მუშაობს. დაკავებული ივანე ჩიღვინაძე კი ბიწაძე ბურჯანაძესთან დაახლოებული პირია. ის სწორედ იმ ავტომანქანას მართავდა, რომელიც გარდაცვლილ სამართალდამცველს ვლადიმერ მასურაშვილს დაეჯახა. წამოვედი აქციიდან, ვიყავი თეთრი ტოიოტას ჯიპით. გავინახე ესკორტი და ჩაუდექი სადღაც შუაში ექსკურსი. მომიტინგეთა და სპეცრაზის რაოდენობა ძალიან დიდი იყო. ამ დროს გავკარი ჩემი აზრით იმ წუთას ვერ ვიმზენი, მაგრამ როგორც ჩანს მე გავკარი ალბათ სარკე და დავაკარგინე წონასწორობა ამ პიროვნებას, რომელსაც შემდგომ უკანა მანქანამ გადაუარა. ბიწაძე ბურჯანაძის ესკორტის გადაადგილება გრაფიკულად ასე გამოიყურება. პარლამენტის წინ მდგარი მანქანები ხალხში დაახლოებით მეტრო თავისუფლების მოედანთან შევარდა. სწორედ აქ მოხდა ადამიანებთან რამდენიმე დაჯახება. დიდი სიჩქარით მიმავალმა მანქანებმა მუხრუჭი არ გამოიყენეს და პოლიციელი საბურავების ქვეშ მოიყოლეს. გარდაცვლილი მასურაშვილი ბოლო ჯიპმა თავისუფლების მოედნამდე ათრია. კადრებში ჩანს, რომ ესკორტს არც ამის შემდეგ შეუნებები ესლა. მანქანებმა საკრებულო შენობის წინ კიდევ რამდენიმე ავარიული სიტუაცია შექმნეს და სასწრაფოდ დაგროვეს თავისუფლების მოედანი. ესკორტთან შეჯახებისას დაშავებული 4 სამართალდამცველი ამ დრომდე პირველ კლინიკურ საავადმყოფოში რჩება. ნინო ბურჯანაძის მიტინგიდან გამოყვანისთანავე ლიდერების ნაწილმა თავი კინო რუსთაველში აფარა. ისინი აქციის დაშლას თვალს ფანჯრებიდან ადევნებდნენ. მოგვიანებით შენობიდან სახალხო კრების წევრები სამართალდამცველებმა გამოიყვანეს. თავად ნინო ბურჯანაძე კი აქციის დაშლიდან 4 საათში პირველად რესპუბლიკურ საავადმყოფოში გამოჩნდა. შვილთან ერთად ის დაშავებულების მონახულებას ცდილობდა. სახალხო კრების ლიდერი მიმღებში არ შეუშვეს. ადგილიდან ანზორ ბიწაძე და დაცვის წევრები პოლიციის ავტომანქანებით გამოიყვანეს. ადამიანი გაიწელს ანზორ ბიწაძე არ დაუკავებიათ, ის რამდენიმე საათში გამოუშვეს. პოლიციის განყოფილებები დატოვეს სხვა ლიდერებმაც, რომლებიც აქციის დაშლის შემდეგ კინო რუსთაველიდან აიყვანეს. სპეცდანიშნულების რაზმის წევრებს დაახლოებით 10 წუთი დასჭირდათ, რომ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია აქციის მონაწილეებისგან გაეთავისუფლებინათ. წინასწარ აღმართული და გამაგრებული ბარიკადების უკან მდგარი მომიტინგეები, რომლებიც ხელჯოხებით, ქვებითა და მოლოტოვის კოქტეილებით იყვნენ შეიარაღებული, ცდილობდნენ წინააღმდეგობა გაეწიათ სამართალდამცველებისთვის. როგორ მოხდა გუშინ აქციის დაშლა და რა შეფასება მოყვა ამ ფაქტს, ამის შესახებ გიორგი გაბუნია.
სულ ღამით თბილისში განვითარებულ მოვლენებს ყველა პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენელი ერთხმად გამოეხმაურა. კომენტარი გააკეთეს უმრავლესობისა და ოპოზიციის წარმომადგენლებმა და ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა. ყველა ადამიანს აქვს უფლება გამოხატოს საკუთარი პოლიტიკური შეხედულება, თუმცა ყველას უნდა ახსოვდეს, რომ კანონი დაცული უნდა იყოს. ასეთია ელჩების პოზიცია. სურს მიუსამძიმრო გარდაცვლილების ოჯახების წევრებს, როგორც სამართალდამცველის, ისე აქციის მონაწილის ოჯახებს. მე ვფიქრობ, ეს კიდევ ერთხელ გვაჩვენებს, რომ ძალადობა არასდროს არ არის პასუხი საზოგადოების წინაშე არსებულ გამოწვევებზე და არ შეუძლია წაახალისოს რომელიმე შეხედულება იმის შესახებ, თუ რომელია უკეთესი გზა გამოწვევების გადასალახად. ჩემი აზრით, მთავრობამ მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა, როდესაც აქციის მონაწილეებს ალტერნატიულ ადგილზე გადასვლა შესთავაზა, სადაც მათ დღეს აქციის გაგრძელება შეეძლებოდათ. ეს შესაძლებელს გახდიდა აღლუმის ჩატარებას. შეშფოთებული ვარ ცნობებით, რომ მას შემდეგ, რაც აქცია დაშალეს, იყო პოტენციური ძალის გადამეტების შემთხვევები იმ ინდივიდების მხრიდან, ვინც აქციის დაშლაში მონაწილეობდა. მნიშვნელოვანია, რომ მთავრობამ ეს ბრალდებები სერიოზულად გამოიძიოს. მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ აშკარად იყო ხალხის გარკვეული რაოდენობა, რომლებიც ჩართულები იყვნენ აქციებში და მათ მშვიდობიანი პროტესტი არ აინტერესებდათ. არამედ ცდილობდნენ ძალადობრივი დაპირისპირების გაღვივებას. ჩემი აზრით, ეს კიდევ ერთი მტკიცებულებაა, რატომ არ არის ძალადობა გამოწვევების გადაჭრის გზა. ძალადობა არ არის სწორი გზა საქართველოში არსებული გამოწვევების გადაჭრის გზებზე კამათისას. რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს აქვს უფლება გამოხატოს საკუთარი პოლიტიკური შეხედულება და პოზიცია, მაგრამ ასევე ყველას უნდა ახსოვდეს, რომ კანონი დაცული უნდა იყოს. გამოხატვის თავისუფლება არ ნიშნავს ქაოსისა და კანონდარღვევის თავისუფლებას. საქართველოში ევროკავშირის ელჩის ფილიპ დიმიტროვის შეფასებით კი რუსთაველის გამზირზე საპროტესტო აქციის დაშლა ორგანიზებული და კანონიერი გზით განხორციელდა. ძალიან მძიმე მდგომარეობა იყო. ქუჩის მასობრივ აქციებს მასობრივი შეტაკებები ხშირად ახლავს თან და თუ დემონსტრაციებისთვის კონკრეტული დროა შეთანხმებული, ეს პირობა დაცული უნდა იყოს. ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ მთავრობა გამოიწვიეს. საუბედუროდ აქციის დაშლას მსხვერპლი მოჰყვა, რაც ძალიან სამწუხაროა. მინდა დაღუპულთა ოჯახებს მივუსამძიმრო, განაცხადა ფილიპ დიმიტროვმა. პარლამენტის წინ მიმდინარე აქციის დაშლა სამართალდამცველებმა ღამის 12 საათის შემდეგ დაიწყეს. მაშინ, როდესაც საპროტესტო გამოსვლა უკვე არასანქცირებულად ითვლებოდა. აქციის დასრულების მოთხოვნით მომიტინგეებს წინასწარ ოფიციალურად მიმართეს, თუმცა უშედეგოდ დაშლის ნაცვლად აქციის მონაწილეებმა ბარიკადების გამაგრება დაიწყეს. ბარიკადები რუსთაველის გამზირზე და ჩიტაძის ქუჩის სასასრულოში აქციის მონაწილეებმა პარლამენტთან მისვლის თანავე დადგეს. ბარიკადების გამაგრება ხელკეტებითა და ჯოხებით შეიარაღებულმა ნიღბიანმა აქტივისტებმა აქციის ჩატარების ვადის ამოწურვამდე 1 საათით ადრე დაიწყეს. სამართალდამცველების გამოჩენის შემდეგ ჩახერგილ გზასთან მომიტინგეებმა სპეცდანიშნულების რაზმის წევრებს ქვები დაუშინეს. რამდენიმე კი ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილიც ისროლა. სამართალდამცველების გამოჩენამდე რუსთაველის გამზირზე მიმდინარე სახალხო კრების მიტინგზე მერიის წარმომადგენელი საპატრულო პოლიციის ორ თანამშრომელთან ერთად მივიდა და ორგანიზატორებს პირადად გადასცა შეტყობინება იმის შესახებ, რომ აქციის ჩატარების ვადამად 25 მაისის ღამის 12 საათზე ეწურებოდათ. მიტინგის გასაგრძელებლად სახალხო კრებას სხვა ნებისმიერი ადგილი შესთავაზეს. გამომდინარე იქიდან, რომ იცოდნენ, რომ ჩვენ დაგეგმილი ჰქონდა რიგი ღონისძიებები და აქედან გამომდინარე შევთავაზეთ ნებისმიერი ადგილი. თბილისში გარდა ის ადგილები, სადაც დაგეგმილია ღონისძიება. იმედია გაითვალისწინებს. აქციის ორგანიზატორებმა დაშლაზე უარი თქვეს, ისინი არც სამართალდამცველების გაფრთხილებას დაემორჩილნენ. ამის შემდეგ აქციის დაშლა დაიწყო. რკინის ჯებირებთან შეკრებილი მომიტინგეები თავდაპირველად სპეცდანიშნულების რაზმმა წყლის ჭავლით დახია უკან და მსხვილი მავთულით გადაბმული რკინის კონსტრუქციები გახსნა.
ნაწილმა რუსთაველის გამზირის სამართალდამცველების გამოჩენისთანავე დატოვა. ისინი კი, ვინც პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე დარჩა, სპეცდანიშნულების რაზმის წევრებმა ადგილზე დააკავეს. ადგილზე პარალელურად რამდენიმე სახანძრო სამსახური და სასწრაფო დახმარების ბრიგადა მუშაობდა. დაშავებულები თბილისის სხვადასხვა საავადმყოფოებში გადაიყვანეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, სულ დაშავებულია 37 ადამიანი, აქედან 8 სამართალდამცველია. წუხელვე დაზარალებულები რესპუბლიკურ საავადმყოფოში ჯანდაცვის მინისტრმა მოინახულა. სხვა დაშავებულებთან ერთად რესპუბლიკურ საავადმყოფოში მიიყვანეს გია გაჩეჩილაძეც. აქციის დაშლა სპეცდანიშნულების რაზმის წევრებმა დაახლოებით 10-15 წუთში შეძლეს. ამის შემდეგ რუსთაველის გამზირზე დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები გამოჩნდნენ. სწორედ მათ აღმოაჩინეს ნაგვის ერთ-ერთ გროვაში გამოსაყენებლად მომზადებული მოლოტოვის კოქტეილები. მოძრაობა დედაქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე რამდენიმე საათში აღდგა. არასანქცირებული აქციის ბოლო წუთების აღდგენას იმ მომენტიდან დავიწყებ, როდესაც რუსთაველის გამზირზე სპეციალური დანიშნულების რაზმი გამოჩნდა. როგორც ვიცით, კოსტავას გამზირიდან მომიტინგეებმა პარლამენტის შენობის წინ გადმოინაცვლეს. თავიანთი მობილური სცენა მათ პარლამენტის შენობის წინ ქუჩის მოპირდაპირ მხარეს მშენებარე ზონასთან განათავსეს. შესაბამისად, აქ მდებარეობს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე, აქ კლასიკური გიმნაზია ქაშვეთი, აქ კი კინოთეატრი რუსთაველი. აქციის მონაწილეები უშუალოდ პარლამენტის შენობის წინ განლაგდნენ და საკუთარი ტერიტორია ორივე მხრიდან ჩახერგეს. პირველი სკოლის მხარეს მომიტინგეებმა ლითონის დაბალი კონსტრუქციები დააყენეს და რკინის ბაგირებით შეკრეს. თუმცა ეს ბარიერი არასაკმარისი სიმაღლიდან გამომდინარე უფრო სიმბოლურ ხასიათს ატარებდა. მომიტინგეები შეეცადნენ უფრო საფუძვლიანად გადაეკეტათ ქუჩის მეორე მხარე, ვინაიდან ისინი ვარაუდობდნენ, რომ სპეციალური დანიშნულების რაზმი მათ სწორედ თავისუფლების მოედნიდან მიუახლოვდებოდა. შესაბამისად, იქ ბაგირებით შეკრული ბარიერი ადამიანის სიმაღლის იყო, მაგრამ მომიტინგეთა ვარაუდი არ გამართლდა. დაახლოებით ღამის პირველი 10 წუთზე ტერიტორიას სპეციალური დანიშნულების რაზმის წევრები ერთდროულად რამდენიმე მიმართულებიდან მიუახლოვდნენ, მაგრამ არა თავისუფლების მოედნის მხრიდან. მათი ძირითადი ნაწილი ორი წყლის ჭავლის მტყორცნელი მანქანა და სხვა სპეცავტომობილები ქაშვეთისა და პირველი სკოლის მხრიდან მოვიდა. კიდევ ერთი ჭავლმტყორცნი ტერიტორიას ჩიტაძისა და 9 აპრილის ქუჩიდან მიუახლოვდა. ამასთანავე ამ 4-ვე პატარა ქუჩიდან გამოჩნდა მცირე ჯგუფები. ამის შემდეგ მოვლენების ძალიან სწრაფად განვითარდა. პირველ რიგში წყლის ჭავლი ჩიტაძის ქუჩიდან გაუშვეს, რის შემდეგაც სპეცრაზმელებმა ოპერატიულად გადაჭრეს ლითონის ბაგირები, რომლებითაც ბარიერები იყო გამაგრებული. ეს ამ კადრებშიც კარგად ჩანს. იქვე გამოიყენეს სამართალდამცველებმა რეზინის ტყუებიც. ბარიერის დაშლამ აქციის მონაწილეებს თავისუფლების მოედნისკენ გზა გაუხსნა, რაც ნიშანი იყო იმ სპეცრაზმელებისთვის, რომლებიც ქაშვეთის მხრიდან იდგნენ. სამართალდამცველებმა მიღებული შეტყობინების შემდეგ დაიწყეს მომიტინგეების მიმართულებით მოძრაობა და წყლის ჭავლისა და ცრემლსადენი გაზის გამოყენება. აქ ამ კადრებში თქვენ ხედავთ, როგორ დაიწყეს სპეცრაზმელებმა მოძრაობა, აქციის მონაწილეები კი კინოთეატრ რუსთაველისკენ გადაადგილდებიან. მათმა ნაწილმა, როგორც იცით, სწორედ აქ შეაფარა თავი. აქციის მონაწილეების ნაწილი კი პირდაპირ თავისუფლების მოედნის მიმართულებით გარბის და როგორც ხედავთ, აქ უკვე ბარიერი აღარ არის. აქ ჩანს აქციის ორგანიზატორთა ესკორტიც, რომელიც აგრეთვე მოედნის მიმართულებით იწყებს მოძრაობას. ტერიტორია თავისუფალია. მთლიანობაში არასანქცირებული აქციის დაშლის ოპერაცია თითქმის 20 წუთს გაგრძელდა. დაახლოებით ღამის პირველის ნახევრისთვის რუსთაველის გამზირი დემონსტრანტებისგან ფაქტობრივად უკვე თავისუფალი იყო. ეს იყო გიორგი გაბუნია, მადლობთ გიორგი. ამ მოვლენებს აღლუმის დაწყებამდე პრეზიდენტი გამოეხმაურა მიხეილ სააკაშვილმა სპეციალური განცხადება გააკეთა ბოლო დღეების განმავლობაში მიმდინარე აქციებსა და წუხელღამით განვითარებულ პროცესებზე. სანამ დღევანდელი საიუბილეო აღლუმი დაიწყება, ეს არის 20 წლისთავი საქართველოს დამოუკიდებლობის, მე მინდა გავაკეთო მოკლე განცხადება. ბოლო დღეების განმავლობაში საქართველოს ფარგლებს გარეთ დაწერილი სცენარით ხდებოდა მცდელობა
საქართველოს დამოუკიდებლობის 20 წლისთავის აღნიშვნის ჩაშლის, დღევანდელი აღლუმის ჩაშლის, საბოტაჟის და მასობრივი არეულობების გამოწვევის. ჩვენთვის წმინდა და წმინდა ღირებულება არის სიტყვის თავისუფლება. ყველაფერს გავაკეთებ პირადად იმისათვის, რომ საქართველოს მოქალაქეებს, მათ შორის მათ, ვისაც აქვს კანონიერი მოთხოვნები ან უკმაყოფილება, ჰქონდეთ საშუალება თავისი აზრის გამოხატვის, საქართველოს ხელისუფლებისთვის თავისი პროტესტის გამოხატვის. მაგრამ სიტყვის თავისუფლებასთან იმას რაც ხდებოდა ბოლო დღეებში არაფერი საერთო არ აქვს. ამ ხალხს, ამ პოლიტიკურ ლიდერებს თავის მცირერიცხოვანი ჯგუფებით სურდათ სწორედ სიტყვის თავისუფლებაზე და ქართულ დემოკრატიაზე ხელის აღმართვა. მათ სურდათ არა სიტყვის თავისუფლება, არამედ მათ სურდათ და სურთ ძალადობა და მსხვერპლი. როცა მათ ვერ მოახერხეს გუშინ მიღწევა იმას, რომ პოლიციასთან უშუალო შეტაკებაში მომხდარიყო ეს მათთვის სასურველი მსხვერპლი, პირველება სწორედ მათ ლიდერებმა გაქუსლეს აქედან და გზაში გადაუარეს რამდენიმე ადამიანს და სამწუხაროდ ორი მათგანი დაიღუპა. მე მინდა სამძიმარი გამოუცხადო მათ ოჯახებს და მე მინდა ყველას გვესმოდეთ, რომ უნდა ვიყოთ ხიზლად, ვინაიდან ეს პროვოკაციები სცადება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არა ქვეყნის შიგნით, ჩვენ გაუზიარებთ ჩვენ ხალხს ყველა იმ ცოდნას და ინფორმაციას, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია და გაგვაჩნია სამწუხაროდ ძალიან ბევრი ცუდი ინფორმაცია. ჩვენ უნდა კარგად გვესმოდეს. საქართველოს ეროვნული დამოუკიდებლობა ეკუთვნის არა რომელიმე პარტიას, არა რომელიმე პრეზიდენტს, მინისტრს, დეპუტატს, ის ეკუთვნის მთლიანად საქართველოს წარსულს, აწყოსა და მომავალს. ის ეკუთვნის დღეს ცხოვრებ თაობებს და მათ ვინც თავი გასწირეს საუკუნეების განმავლობაში საქართველოს დამოუკიდებლობისთვის. მე მინდა კარგად გვესმოდეს, რატომ უნდათ ამ ზეიმის ჩაშლა. იმისათვის, რომ საქართველომ ვერ შეძლოს სოფლიოს უთხრას, რატომ გვინდა ჩვენ თავისუფლება. იმისათვის, რომ შური იძიონ ჩვენ ჯარზე, რომელმაც სრულიად უთანასწორო ბრძოლაში 2008 წელს აგვისტოს დღეებში გმირული წინააღმდეგობა გაუწია 100 მაგათ აღმატებულ ტრის ძალებს. მიაყენა მათ უფრო დიდი ზარალი, ვიდრე მათ 10 წლეულების განმავლობაში მიუღიათ რომელიმე ფრონტზე და რომელიმე ინტერვენციის დროს. ამიტომ იყო არჩეული საქართველოს შეიარაღებული ძალები და დღევანდელი დღე ჩვენი ქვეყნის ოკუპანტის სამიზნედ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ყველანი ვართ საქართველოს შვილები. ჩვენ ყველასთანაბრად გვეკუთვნის ჩვენი დამოუკიდებლობა. ჩვენ ყველასთანაბრად ვიხრით ქეთს ჩვენი ჯარის და ჩვენი გმირების წინაშე. და ჩვენ ყველანი დავდგებით სისხლის უკანასკნელთამდე საქართველოს დამოუკიდებლობისთვის, თავისუფლებისთვის, ღირსებისთვის და ჩვენი შვილების მომავლისთვის. ასე იყო აქამდე და ასე იქნება აწი მუდმივად. ვერაფერი ვერ ჩაშლის დღევანდელი დღის აღნიშვნას. ვერაფერი ვერ შეარყევს ჩვენ ნებას ვიბრძოლოთ ჩვენი თავისუფლებისთვის, ჩვენი დამოუკიდებლობისთვის და დემოკრატიისთვის, სიტყვის თავისუფლებისთვის, ყველა მოქალაქის აზრის გათვალისწინებისთვის და ნამდვილად დემოკრატიული თავისუფალი კონსტიტუციური საქართველოს შეუქცევა და დაშენებისთვის. ჩვენ უკან არ დავიხევთ, ჩვენ ვიქნებით ხიზლად და ჩვენი ოკუპანტის ტრის ყველანაირ პროვოკაციას გავცემთ ყოველთვის საკადრის პასუხს. არასანქციონებულ აქციას გამოეხმაურა საპარლამენტო უმრავლესობა და ოპოზიცია. ოპოზიციის წარმომადგენლები პასუხისმგებლობას მომხდარზე ორივე მხარეს აკისრებენ. მართლ-პარტიაში კი აცხადებენ, რომ გუშინ სახალხო კრებამ სახელმწიფო წინააღმდეგ მიმართული პროვოკაციის მოწყობა სცადა.
პირველ რიგში მე მინდა მიუსამძიმრო ჩვენი ორი თანამოქალაქის და თანამოქალაქის ოჯახებს. ერთი იყო პოლიციერი, მეორე სამოქალაქო პირი და ოპოზიციური კორტეჟის გაქცეული ოპოზიციური კორტეჟის დაუდევრობამ, უპასუხისმგებლობამ და მოღალატეურმა საქციელმა სამწუხაროდ ეს ორი ადამიანი იმსხვერპლა და მე მართლაც ჩემი მეგობრების და ჩვენი გუნდის სახელით მინდა ყველა მათ ოჯახებს ახლობლებს სამძიმარი გამოუცხადო და უთანაგრძნო. არც ერთი პოლიტიკური გამარჯვება არ ღირს არც ერთი ადამიანის სიკვდილად და მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ საქართველოს დემოკრატიული ქვეყანა და აქციები, როცა ის მიმდინარეობდა კანონის ჩარჩოებში, მიმდინარეობდა ყოველგვარი ექსცესების გარეშე. მერიიდან შესაბამის სამსახურებიდან იყო გაფრთხილება, რომ ვადა ამოიწურა აქციების და მათ შესთავაზეს სხვა ადგილზე გადასვლა. მაგრამ როგორც ჩანს და როგორც დღეს ჩვენ არა მარტო ჩვენ თელმა ქართულმა საზოგადოებამ გაიგო, აქ გეგმა უფრო სხვა იყო, აქ გეგმა იყო იმ სცენარის განხორციელება, რომელიც იწერება საქართველოს პარკლებს გარეთ და რომელიც გულისხმობს, რომ მარტო დღეს კი არ ჩაშლილიყო საქართველოს დამოუკიდებლობა. ამანებით როგორც ასეთი საქართველოს დამოუკიდებელი არ ყოფილიყო საერთოდ ქართული ხალხი არასოდეს ადამიანს, რომელიც ეცრებობს, რომ გრუს სპეცნაზით დაუპირისპირდეს კოჯრის ბატალიონს, აი ესეთ ადამიანს არანაირი მომავალი არათუ ქართულ პოლიტიკაში, არამედ საერთოდ არც ერთი ქართველის გვერდზე არ აქვს. ნინო ბურჯანაძემ იმით რაც დღეს ჩვენ ნახეთ, მოიკვეთა ფეხი მუქი ქართულ საზოგადოებაში და ქართულ პოლიტიკაში საბოლოოდ. როცა თავად სახელმწიფოს მიერ სანქცირებული აქცია ხდება, იქცევა მთავარ საფრთხეთ მანიფესტანტისათვის. რა თქმა უნდა, მთავრობა ამ პასუხისმგებლობის ძირითად წელს ვერ გაექცევა ვერასოდეს. მაგრამ თავისთავად ცხადია ის პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც საკუთარ თავზე იღებდნენ გარკვეული პოლიტიკური ამოცანის მიღწევას, ამ აქციაში მონაწილე ადამიანების უსაფრთხოების უზრუნველყოფას, დიდწილად ასევე ზიდავენ ამ პასუხისმგებლობას. ხელისუფლების შეცვლის ერთადერთი სწორი გზა არის სამართლიანი არჩევნები. და ამ არჩევნებისთვის ბრძოლა მართლა ღირს. ბოლომდე ბრძოლა ღირს. მაგრამ არ ღირს ბრძოლა უპასუხისმგებლო პოლიტიკოსების მიზნებისთვის. ის ტრაგედია გუშინდელი რაც დაატრიალდა სწორედ ესეთი უტიფარი პოლიტიკოსების კისერზეა. სააკაშვილი კი მთლიანად გაუცხოვდა საერთოდ საკუთარი საზოგადოებისგან. ერთადერთი ენა რამაც დაიტოვა მოქალაქეებთან ურთიერთობის ეს არის ძალადობა. ბურჯანაძემ რუსეთის იმედი ვერ გაამართლა სახალხო კრების ლიდერს არ შემდგარი რევოლუციის გამო რუსი პოლიტიკოსების კრიტიკა დაატყდა დღეს თავს, თუმცა კრემლის მხარდაჭერა ბურჯანაძემ ჯერ მაინც მიიღო, ყოველ შემთხვევაში ოფიციალურ განცხადებაში. რუსეთი ერთადერთი ქვეყანა აღმოჩნდა, რომელმაც ნინო ბურჯანაძეს დღეს მხარი ოფიციალურად დაუჭირა. ლავროვის უწყებამ საქართველოს ხელისუფლება ჯერ საგანგებო განცხადებით გააკრიტიკა. მოგვიანებით კი რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ოფიციალური თბილისის წინააღმდეგ საერთაშორისო გამოძიება მოითხოვა. საქართველოში განვითარებული უკანასკნელი მოვლენები ობიექტურ შეფასებას მიიღებს. არა მარტო ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, არამედ იმ ქვეყნებისგანაც, რომლებიც სააკაშვილის რეჟიმს ხარს უჭერენ. მისი ქმედებები ოპოზიციის წინააღმდეგ დემოკრატიული ნორმების დარღვევის თვალსაზრისით ძალიან სერიოზულად უნდა იქნეს გამოძიებული საერთაშორისო დონეზე. ლავროვის უწყებას საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა დღის ბოლოს უპასუხა. იგორ ლაშაძემ დღეს ღიად განაცხადა, რომ რუსეთს თბილისში მორიგი პროვოკაცია ჩაუვარდა. ის დაგეგმილი, მოფიქრებული, დაფინანსებული და ორგანიზებული პროვოკაცია, რომელიც უნდა მომხდარიყო საქართველოში, არ მოხდა. მინდა დავაწყო, რომ ბატონი ლუკაშევიჩი კიდევ ბევრჯერ ალბათ მოუწევს ამისთანა განცხადებების გაკეთება. იმიტომ რომ ის დრო, როდესაც მოსკოვიდან იგეგმებოდა საქართველოში გადატრიალებები და მოსკოვიდან დანიშნული უშიშროების მინისტრები და საგარეო საქმეთა მინისტრები და შინაგან საქმეთა მინისტრები იყვნენ თბილისში ინიშნებოდნენ, ეს დრო სამუდამოდ ჩაბარდა ისტორიას. ასეთ რჩევებს კი ნინო ბურჯანაძეს დღეს სათათბიროს წევრები აძლევდნენ. იმით გაცშოებული რუსი დეპუტატი სახალხო კრების ლიდერს მკაცრად აკრიტიკებდა იმის გამო, რომ ბურჯანაძემ სააკაშვილის ხელისუფლების შეცვლა ვერ შეძლო. უკმაყოფილებას პუტინის პოლიტიკის მხარდამჭერი აბელცევი არც ირაკლი ოქროაშვილის მიმართ მალავდა. როგორც ჩანს, მოსკოვში მისგანაც მეტსელოდნენ. იმედი გამიცვლიდა თქვენი ოპოზიციის მიმართ. თქვენი თავდაცვის ყოფილი მინისტრი ირაკლი ოქროაშვილი ჩვეულებრივ იმშიშ არა ყოფილა. ის არც კი ჩავიდა. მას უნდა უზრუნველყო კავშირი სამხედრო ნაწილებთან. ასევეა ნინო ბურჯანაძე, ბოლომდე შენს ხალხთან უნდა დარჩე. არ შეიძლება დაჯავშნულ მანქანაში ჩაჯდეთ და სამართლად გაიქცე. მიხეილ სააკაშვილმა ყველას გააგებინა, ვინ არის სახლში უფროსი. ეს ოპოზიციონერები კი ხელისუფლებაში მოსვლას არ იმსახურებენ. მათ თავგანწირვაც კი არ შეუძლიათ.
საგარეო საქმეთა სამინისტროს დღევანდელი განცხადება რუსი ექსპერტებისთვის კიდევ ერთი დადასტურება აღმოჩნდა, რომ ნინო ბურჯანაძე უკვე დიდი ხანია მოსკოვის დავალებებს ასრულებდა. ანალიტიკოსები ამტკიცებენ, რომ სახალხო კრების მიერ ჩატარებულ აქციებზე კრემლი განსაკუთრებულ იმედებს ამყარებდა. ექსპერტები უკვე დარწმუნებით ამბობენ, რომ მოსკოვისთვის პუტინის ხშირი სტუმარი, პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე სააკაშვილის ხელისუფლების შესასვლელად ერთ-ერთი მთავარი დასაყრდენი იყო. ბურჯანაძე და სხვა ოპოზიციური ლიდერები რუსულ დაზვერვასთან, საოკუპაციო ძალასთან მუშაობენ. ეს ჩვეულებრივი ღალატია, მათ ნამდვილად სჭირდებოდათ მსხვერპლი და ყველა შესაძლებლობას იყენებდნენ იმისათვის, რომ დაღუპულები ყოფილიყვნენ. მათ ეს ყოველივე პოლიტიკური მიზნებისათვის სჭირდებოდათ. უდავოა, რომ რუსეთი აფინანსებს და ახდენს არეულობის პროვოცირებას იმისათვის, რომ ჩარევის მიზნით გამოიყენოს. ბურჯანაძე და ეგრეთ წოდებული ოპოზიციის ლიდერები საბაბს ქმნიან, რომ ჩარევის მიზეზი მისცენ რუსეთს. მათ ერთადერთი მხარდაჭერა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროსგან მიიღეს. ულოცავ ქართულ ოპოზიციას ასეთ მხარდაჭერას. ლავროვის უწყების წინ საქართველოს დამოუკიდებლობის მხარდაჭერას ცდილობდა რუსული ოპოზიციის წარმომადგენელი. ამ ფორმით ლოლიტა ცარია და მისი თანაგუნდელები საქართველოს დეოკუპაციას და მისი სუვერენიტეტის პატივისცემას ითხოვდნენ. თუმცა საკუთარი პროტესტის ბოლომდე გამოხატვის საშუალება მათ რუსულმა მილიციამ დღეს არ მისცა. რუსეთის ხელისუფლება ვერ შეეგუა საქართველოს დამოუკიდებლობას. ჩვენ კი მიგვაჩნია, რომ დროა ნორმალური დიალოგის დაწყება. პირველი რაც რუსეთის ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს, საქართველოს ტერიტორიიდან რუსული ჯარის გაყვანა. უნდა მისცეს ტერმინებს შესაძლებლობა დაუბრუნდნენ საკუთარ კერას. რუსულმა ოპოზიციამ მოსკოვიდან დღეს საქართველოს ხელისუფლება და ქართველი ხალხიც გააფრთხილა. ისინი არ გამორიცხავენ პუტინ-მედვედევის ტანდემმა ოფიციალური თბილისის წინააღმდეგ ახალი პროვოკაცია მალევე მოაწყო. და კურიერში თქვენ ასევე ნახავთ ბათუმი, რომელიც დამოუკიდებლობის დღის ერთ-ერთი მთავარი ეპიცენტრია. ცოტა ხნის წინ აქ ახალი ბრენდის იუსტიციის სახის პრეზენტაცია შედგა. როგორ გამოიყურება უკვე დასრულებული შენობა და რა სერვის თავაზობს იუსტიციის სახე მოქალაქეებს. დამატებით დროში გატანილი ერთადერთი გოლი გაგრა საქართველოს თასის მფლობელი გახდა გუნდის არსებობის განმავლობაში. კლუბმა პირველად ევროპის ლიგის სარგებლო მოიპოვა. საქართველოს თასის ფინალი დამოუკიდებლობის დღეს კურიერის სპორტულ ნაწილში. ქართველი ხელოვანი ვენეციის საერთაშორისო ბიენალეზე თამარ კვესტაძე უკვე მეორედ და დამოუკიდებელი ნაციონალური პავილიონით წარდგება გამთვალიერებლის წინაშე. კურიერის ბოლოს ერთი სათაურის ქვეშ გაერთიანებული ნამუშევრები. შეერაღებული ძალების პირადი შემადგენლობა, ტექნიკა და საჯაროდ დადებული ფიცი. 6 მაისის აღდგომით თბილისის მთავარ გამზირზე.